16 წლის ბიჭს ძმა დაეღუპა. მამამ დარდს ვერ გაუძლო და შვილის საფლავზე თავი ჩამოიხრჩო. ერთადერთი დედა დარჩა. მის სარჩენად თბილისში, მშენებლობაზე სამუშაოდ ჩამოვიდა და პირველი ხელფასის აღებამდე ლიფტის შახტაში მოკვდა. უპასუხისმგებლო ადამიანების გამო, უპატრონობის გამო, მშენებლობას რომ არავინ ამოწმებს, დაუშჯელობის გამო, წინა კვირას რომ ორი კაცი მოკვდა და ისინიც ყველას ეკიდა, როგორც ამას დაიკიდებენ მაგის გამო. მე-11 კლასელი ბავშვი მოკვდა მშენებლობაზე. იქ სადაც ბანერი ჰქონდათ გაკრული, ბავშვები მოარიდეთ ტერიტორიას საშიშიაო იქ მოკვდა. მე-11 კლასელი ბიჭი, მისი ტოლების ზაფხულის არდადეგების გასატარებლად რომ წავიდნენ, ეს მშენებლობაზე მოკვდა. სხვა ვეღარაფერზე ვფიქრობ. ნეტავ ოდესმე თუ გვექნება სახელმწიფო. ეს გაუგებრობა და არქიფოსეთურის გათანამედროვებული კომპაქტური ჩასახლება კი არა სახელმწიფო, სადაც ბავშვის მძიმე შრომა და დაღუპვა ქვეყნის ტრაგედია იქნება.